Michael Saakashvili's ethnobili kadri sadatsis tsikhis sagnidan mkhardamjerebs esalmeba, rogorc irkveba tsikhis administratsiam reagirebis gareshi ardatova. Tsikhidan gamosulma advokatebma dgis bolos ganatskhades, rom mas panjrebi chauketes da boklomebi daades. Gare samqarosan kommunikatsiis akhali gamkatsrebuli tsesebi dakhvdat dgis sakartvelos mesame prezidentis politikos stumrebsats. Dgeidan misi tserilebis gamotanas kholod advokatebi shetsleben. Ირჩევნია დავრჩე იქ სადაც ახლა ვიმყოფები სანამ ამ სიტუაციას არ დაასრულებს ან ჩემი სიკვდილი ან ჩემი თავისუფლება. ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესების მიუხედავად მოშიმშილე პატიმარი პროტესტის შეწყვეტა სარგეკმავს. შიმშილობის 26-ე დღესაც ირწმუნება რომ ვითარების დამძიმების შემთხვევაშიც ის საკანს არ დატოვებს, თუ მთავრობა სამოქალაქო საავადმყოფოში გადასვლის უფლებას არ მისცემს. დღეს ცნობილი გახდა რომ მის ადვოკატებს მესამე პრეზიდენტის დარღვეული უფლებების გამო ევროსასამართლოში გასაგზავნად სარჩილზე მუშაობა უკვე დაწყებული აქვთ. ყველა ის განცხადება, რომელიც მოსმენილი გაქვთ ქართული ოცნების ლიდერების მხრიდან, ყველა ის ნაბიჯი დაქმედება, რომელიც მათ გადადგეს, დისკრედიტაციის მცდელობები, უარი მკურნალობაზე პრაქტიკულად, უსაფრთხოების პრობლემების შექმნა, ყველაფერი ეს არის დეტალურად აღნუსხული და იკინძება ერთ ძალიან დიდ და სერიოზულ საქმეში, რომელიც მძიმედ დამთავრდება ქართული ოცნების. ჯანდაცვის მინისტრი აანონსებს, რომ წვავეს საჯარო რეზონანსის გამო მისი უწყება გლდანის ციხის საავადმყოფოს ხელახლა შეამოწმებს. მთავრობა გადაწყვეტილებას ამ დრომდე არ ცვლის და მოშიმშილე მესამე პრეზიდენტს მკურნალობისთვის ერთადერთ ალტერნატივად ციხის კლინიკას თავაზობს. რეგულირების სააგენტო მიიღო დავალება, რის შედეგადაც ის დღეს შევა პენიტენციურ საავადმყოფოში და შეამოწმებს მის მზაობას არამხოლოდ პაციენტ სააკაშვილის, არამედ სხვა პაციენტების მიღების უსაფრთხოების თაობაზე, დადებს დასკვნას, რომელსაც ჩვენ აუცილებლად გავასაჯაროებ. მნიშვნელოვანი არის, რა თქმა უნდა, კლინიკური დასაბუთება, რომ პაციენტს ნამდვილად ესაჭიროება და მე გარწმუნებთ, რომ მას არ შეექმნება არც ერთი სასიცოცხლო რისკი. ჯანდაცვის მინისტრის პატიმრის ადვოკატებმა დღეს სახალხო დამცველის კრიტიკული დასკვნა შეახსენეს. შეუძლებელია იქ დაცული იყოს მისი უსაფრთხოება. ასევე შეუძლებელია მესამე პრეზიდენტმა მიიღოს იქ კვალიფიციური სამედიცინო მომსახურება. შესაბამისად ზუსტად ამას ეხება ჩვენი მოწოდებაც, რომ გადაიყვანონ ისეთ კლინიკაში, სადაც შეძლებენ კვალიფიციური სამედიცინო დახმარების გაწევას. ცეცხლს ნუ ეთამაშება დღევანდელი ხელისუფლება. მიხეილ სააკაშვილთან ციხეში შესულმა თანაგუნდელებმა მანდღეს მისგან მხოლოდ სიტყვიერი გზავნილების გამოტანა შეძლეს. ახალი პროტოკოლით კობა ნაყოფიას წერილი არ გამოადანეს. პატიმარი საზოგადოებას 30 ოქტომბერს არჩევნებზე მისვლისკენ და საკუთარი ხმის დაცვისკენ მოუწოდებს. მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით დღეს ასევე განცხადებები გაკეთდა როგორც ოპოზიციაში, ასევე მართლ პარტიაშიც. კახა კალაძე მაგალითად დღეს მიხეილ სააკაშვილს აკისრებს სრულ პასუხისგებლობას და ამბობს, რომ მისი გადაწყვეტილება არის ის მიიღებს თუ არა საკვებს და ამბობს, რომ იმ შემთხვევაში თუ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა გაუარესდება, ის მიიღებს ყველა საჭირო სამედიცინო დახმარებას. ოპოზიციაში კი ამბობენ და ვერ ხსნიან თუ რატომ ჯიუტდება ქართული ოცნება და არ გადაყალ არ თანხმდებიან იმას, რომ მიხეილ სააკაშვილი გადავიდეს მრავალპროფილიან სამოქალაქო კლინიკაში, სადაც მას მის მიიღებს ყველა იმ საჭირო დახმარებას, რომელიც მისთვის არის საჭირო და ამბობენ, რომ იმ შემთხვევაში თუ მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა გაუარესდება, სრული პასუხისგებლობა ამ შემთხვევაში ქართულ ოცნებას დაეკისრება. მთელი პასუხისგებლობა და მთელი ტვირთი ახლა აკისრია ქართულ ოცნებას ბიძინა ივანიშვილის მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობასა და სიცოცხლეზე, ხო? შეუძლებელია ახსნა იმისა, თუ რატომ ჯიუტობს ასე ქართული ოცნება და რატომ არ ახდენს ჰოსპიტალიზირებას სამოქალაქო სამედიცინო დაწესებულებაში მიხეილ სააკაშვილის, თუ რაიმე სხვა ბოროტი განზრახვა არ აქვს. ამიტომ არანაირი შესაძლებლობა და უფლება არ უნდა მიეცეს ქართულ ოცნებას მიხეილ სააკაშვილის გდანის ციხის სამავადყოფოში გადაყვანის. ეს რო იყოს გამონაკლისი, რის დაშვებასაც ჩვენ ვითხოვთ, კიდე შეიძლება გამეგო მე არგუმენტი ქართული ოცნების წიაღიდან რომელიმე, მაგრამ ეს არის აპრობირებული გზა, როდესაც მრავალპროფილურ სამავადყოფოში პატიმარი გადაყავთ. სააკაშვილი უნდა გასამართლეს, მაგრამ მას ამავე დროს უნდა კონდეს დასული, რა თქმა უნდა, ჯანმრთელობისა და სიცოცხლის უფლება. აქედან გამომდინარე, ჩვენ მოუწოდებთ ნაციონალურ მოძრაობას დაუყოვნებლივ გამოიყენოს ევროპის ადამიანის უფლებათა კონვენციის 39 მუხლით უზრუნველყოფილი დროებითი პროცედურა. მიმართოს სტრასბურგის სასამართლოს
და მოიხთხოვოს სააკაშვილის გადაყვანა მისი მოთხოვნის შესაბამისად სამოქალაქო სავადყოფოში. პასუხისგებლობა პირველ რიგში ეკისრება მიხეილ სააკაშვილს, იმიტომ ისთვის არავის არ დაუძალებია შიმშილობა, იმიტომ საკვებიც არის, პროდუქტებიც არის, შეუძლია მიიღოს. თუ რაიმე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საჭიროება იქნება, აუცილებლობა იქნება იმისთვის, რომ მოხდეს მისი ჰოსპიტალიზაცია, ეს ნაბიჯი აუცილებლად გადაიდგმება და მიეხედება ისე, როგორც სხვა დანარჩენებს. სულ ცოტა ხნის წინ პენიტენციარულმა სამსახურმა გაავრცელა სპეციალური განცხადება და გამოეხმაურნენ კობა ნაყოფიას ბოლო განცხადება, სადაც ის აღნიშნავს, რომ პენიტენციარულმა სამსახურმა ჩაატარა სარემონტო სამუშაოები. ამბობენ, გამ განცხადებაში წერია, რომ ეს არის სრულიად სიცრუე და მხოლოდ გამოიცვალა საშხაპის ფანჯარა, რომ საიდანაც მიესალმა მიხეილ სააკაშვილი აქ შეკრებილ მოქალაქეებს, და ამბობენ, რომ მხოლოდ ეს ფანჯარა გამოიცვალა, ვინაიდან ის დაზიანდა და გაიკრა მცირე ფირი, რომელიც არ ზღუდავს ხედელობა, უბრალოდ დამცავი არის ეს ფირი შუშისთვის.